Benzin გასამართი სადგურების ნაწილში დიზელსა და ბენზინის ფასმა კიდევ 5 თეთრი დაიკლო. ნავთობიმპორტიორების ნაწილი აღნიშნავს, რომ მომდევნო 4 კვირა ფასები აღარ დაკორექტირდება, თუმცა როგორი შეიძლება იყოს ფასების ცვლილება, მომდევნო თვეებში ბიზნეს პროგნოზის გაკეთება უჭირს. პარალელურად საწვავის ბაზარს სწავლობს კონკურენციის აგენტოც. Რა ტენდენციებია საწვავის ბაზარზე და როდის გახდება კონკურენციის აგენტოს დასკვნა ცნობილი? გიგა ბენია გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიგა, მოგესალმებით და გისმენთ. Მოგესალმებით ნინო, ბოლო დღეებში საერთაშორისო ბირჟებზე ნავთობის ფასი მცირდება, მაგალითად დღეს ბრენტის ტიპის ბარელი ნავთობის ღირებულება $83-ზე ნაკლებია, დილის ვაჭრობაზე ფასი $82 და 20 ცენტის ფარგლებში იყო. Light Swift-ის ფასი $67, კიდევ უფრო დაბალია სანქცირებული რუსული ურალის ღირებულება და $56-ად ივაჭრება. ბირჟებზე ფასების შემცირება და ლარის გამყარება გახდა იმის საფუძველი, რომ იმპორტიორებს ადგილობრივ ბაზარზე საწვავი გაიაფებინათ. დღეს ბენზინ გასამართი სადგურების ნაწილში ყველაზე მოთხოვნადი რეგულარის ტიპის საწვავის ღირებულება 2 ლარი და 59 თეთრიდან 2 ლარ და 89 თეთრამდე მერყეობს. Visolში BMG-ს განუცხადეს, რომ კომპანია მიმდინარე კვირაში ფასები 5 თეთრით შეამცირა. Visolის გენერალური დირექტორი აღნიშნავს, რომ საწვავის ღირებულება მომდევნო 3-4 კვირის განმავლობაში არ შეიცვლება, თუმცა რა მოხდება თებერვლის შუა რიცხვების შემდეგ, ეს საერთაშორისო ბაზრებზე, მათ შორის რუსეთში არსებულ ფასებზეა დამოკიდებული. Ამასთან მნიშვნელოვანი ფაქტორია ლარის კურსიც. Ერთადერთი რისი პროგნოზით Visolში შეუძლიათ არის ის, რომ პიკურ პერიოდში, ანუ დაახლოებით ზაფხულის დასაწყისში შესაძლოა საწვავი კვლავ გაძვირდეს. Ჩვენ თუ ავიღებთ დინამიკას ფასების ცვლილების პიკური ნიშნულიდან დღევანდელ ნიშნულამდე, ჩვენ გუშინაც 5 თეთრი დავაკორექტირეთ ფასების შემცირების კუთხით, საერთოდ ჯამში პროდუქტებზე, როგორც დიზელზე, ასევე ბენზინზე, ლარი 10-ით, ლარი 20-ით შემცირდა 1 ლიტრზე. ბუნებრივია, ეს ტრენდი გაგრძელდება. Ჩვენ ამ შემთხვევაში ვიზახებთ მხოლოდ მოკლევადიანი ხედვით. Ალბათ უნდა აიღო, როცა მოკლევადიანი ძახი დაახლოებით 3 კვირიდან 4 კვირამდე ჭრილში, მაქსიმუმ 1 თვემდე. Როცა აკეთებ უკვე გარკვეულწილად შესყიდვებს და მხოლოდ დრო გჭირდება ტრანსპორტირებისთვის. Მაყურებელმა იცის, რომ ქვეყანაში საწვავის გაიაფება გასული წლის აგვისტოს ბოლოდან დაიწყო. Იმპორტიორები რუსულ საწვავზე გადაერთნენ, რომელიც შედარებით იაფია. Პროდუქტის გაიაფება კი მას შემდეგ დაიწყო, რაც პროცესში ირაკლი ღარიბაშვილი უშუალოდ ჩაერთო და ბიზნესს შეიძლება ითქვას თითი დაუქნია. Მოგვიანებით კონკურენციის აგენტო მოამზადა შუალედური ანგარიში, სადაც აღინიშნა, რომ იმპორტიორებს იაფის საწვავი შემოქონდათ რუსეთიდან, თუმცა ეს ფასზე არ აისახებოდა. ირაკლი ლექვინაძის გუნდი დღემდე სწავლობს, ხომ არ აქვს ადგილი ბაზარზე შეთანხმებულ მოქმედებებს და დასკვნის წარმოდგენას თებერვალში გვირდება. Მოკლევა დაწყებულია აგვისტოს თვეში 5 მსხვილი რეალიზატორი კომპანიის წინააღმდეგ და თემა ეხება ბაზარზე შესაძლო არაკეთილ წინდის ერთცევას ან შესაძლო შეთანხმებულ ქმედებას. Ამ ეტაპზე დაახლოებით აგვისტონდან დღემდე ჩვენ ეკონომიკური ანალიზი აღნიშნული საკითხის პრაქტიკულად დასრულებული ყავს. Დასრულებული გვაქვს, ხუთი მსხვილი კომპანია და ასევე სხვა მასთან დაკავშირებული და ამ თემასთან დაკავშირებული კომპანიების გამოკითხვებიც არის პრაქტიკულად დასრულებული, ინფორმაციები კომპანიებისგან პრაქტიკულად მიღებული გვაქვს ყველაფერი. Ეხლა მიმდინარეობს დამუშავება აღნიშნული ინფორმაციის და ჩვენ ვარაუდობთ, რომ თებერვლის თვეში ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილებას, ან შუალედურ გადაწყვეტილებას გავაცნობთ დაინტერესებულ მხარეებს. Დაველოდოთ კონკურენციის სააგენტოს დასკვნას და დაველოდოთ საწვავის ფასებსაც. BMG ბუნებრივია პროცესებს დააკვირდება და სიახლეებს ეტაპობრივად მოგიყვებათ. Მადლობა გიგა. გიგა ბენიამ გაგოცნო საწვავის ბაზარზე არსებული ტენდენციები.